ჩვენ ვართ ორგანიკ, სადაც საქართველოა, ორგანიკ, სადაც ინტერნეტია. ეს რადიო არ დაიდარდოა 18 საათი 29 წუთი ზუსტად სრულიად საქართველოში. ეთერშია თაკო მელიქიშვილი და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ჩემი უსაყვარლესი ადამიანი, უნიჭიერესი კომპოზიტორი, შემსრულებელი ცირა ბზიშვილი, ადამიანი, რომელიც ძალიან მიყვარს და ყოველთვის მახარებს მისი სტუმრობა ჩვენს ტალღაზე. ჩემი ცირა, ესე ვიტყოდი მე, იმიტომ რომ ის ადამიანები, ვისაც უყვართ არ დაიდარდო და ჩვენ ყოველთვის გვისმენენ და ჩვენთან ერთად არიან, ალბათ გამართლებული ის, რომ ესე წარუადგინო ჩემი ცირა ბზიშვილი, ეს უფრო სწორი იქნება. და ასევე გვესტუმრა ულამაზესი და უნიჭერესი ლიკა დოლიძე. მივესალმები ჩვენ სტუმრებს, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მოვედი დავარწმილები გალამაზებული. ხო, აი ეგ მინდოდა მე, თქვენ ძალიან ლამაზად გამოიყურებით. შემოვედით ახლა აჩეჩილები უკვე. და მე მაპატიეთ რომ გალოდინეთ, მაგრამ მე ესე მქონდა ჩაფიქრებული დღევანდელი. დღე და ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ. მოგვასიყვარულა. აი მოგეცი დრო იმისა რომ ერთმანეთს მოფერებოდით. შემეჩვიეთ, გავიცანით უკვე. მე მინდოდა რომ ჩემი გადაცემა ესე აი ამ ბლოკით ასე ვთქვათ დასრულებულიყო. მადლობა. იმ სიმღერებით რომელიც მე ძალიან მიყვარს. ყარსა რომის ავტორიც არის ცირა ბზიშვილი. მეც უნდა მოგეფერო თაკო და ნამდვილად შენი ეთერიდან არაერთხელ მსმენია ჩემს მიმართ გაჟღერებული შენი უზარმაზარი სიყვარული და მინდა რომ ყველა მიცოდეს ნამდვილად არანაკლებად თუ მეტად არა ნამდვილად მიყვარხარ და ყოველთვის გულშემატკივრობ ყველა ეთერში და ეთერს გარეთ. ნამდვილად არა უბრალოდ მიყვარხარ, უნდა გეთქვა. ამას ხო სიმღერა ამბობს. და მე ხო სულ მიხარია და მიხარია აქ მოსვლა და ყოველთვის ასეთი მადლიერი. მე სხვათაშორის ლიკა, მინდა აღვნიშნო ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენებ, რომ დღეს დავაპრემიერებთ ორ სიმღერას, რომლის ავტორიც ნუ თავისთავად ცირა ბზიშვილი არის. რიგით პირველი სიმღერა, რომელიც დაპრემიერდება, ასრულებს ლიკა დოლიძე. და ძალიან მიხარია, რომ დრო მოვიდა. იმისა, რომ ეს სიმღერა დავაპრემიეროთ, აქვე მინდა აღვნიშნო, რომ სატელევიზიო პრემიერა უკვე ამ სიმღერაზე შედგა გია ჯაჯანძის შოუში. და აი იმ დღიდან შეიძლება ითქვას, მე ველოდი ამ პრემიერას, აი წინა სტუმრობისას, რატომღაც ჩავთვალე კიდეც, სანამ გავარ კვდი. სიმღერა პრემიერდებოდა. რომ იყო თუ არა ეს ის სიმღერა, მიხვდი და ჯერ პირველ რიგში მინდა ვისაუბროთ სიმღერაზე, რომელსაც ლიკა წარმოადგენს, უსიტყვო სიტყვები, ხო მასია? ასე ქვია ამ სიმღერას. ამდილად. მე დავიწყო? არ ვიცი, ან შემსრულებელმა, ან ავტორმა. მოდი მაშინ მე დავიწყებ, იმიტომ რომ ცირას რა თქმა უნდა უფრო მეტი ექნება ამ სიმღერაზე სასაუბროდ. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა ჩემ ცირას უთხრა, რომ ანუ მანდო ეს სიმღერა და მართლაც საოცარი სიმღერა არის და ცირა უფრო სვათიტოს ამ სიმღერაზე. ძალიან მადლიერი ვარ თემური თათარაშვილის პირველ რიგში, რომ ეს მოვიკითხოთ, აქვე იმყოფება ჩვენი თემო. ენერგეტიკას გვაძლევს, რომ ვიყოთ ხიარულები. გამაცნო და მაშინ ჯაჯანიძის შოუშიც ვთქვი და ვახსენე და პირველ რიგში ცირა, ну композитори როგორია და მუსიკოსი, ამას ახლა მე არ დავიწყებ ამაზე ბევრს საუბარს. ის არის საოცარი ადამიანი და გიждდები, სამიხარია და მიყვარს და ბენიერი ვარ იმითი, რომ მე მისი მეგობარი მქვია და ჩავეწერე ამ სიაში და პირველად ცირას სიმღერა, რომელსაც მოусმინე, არაერთხელ თქვი და შენიცი, ეს რომელი სიმღერა არის, ანუ საიდან გავიგერო ცირა ბზიშვილი? არა, აღნიშნე კი. არა, უნდა აღნიშნო ეს სიმღერას ქვია ნუმეტყვი და როდესაც პირველად მოусმინე, ანუ გადავირი ესე მომეწონა ეს მელოდიური და დედა მეთქი ვინ არ და მე მოხდა ისე, რომ მოხდით ერთ-ერთ ღონისძიებაზე, დაბადების დღეზე არ მახსოვს და ჩემი სურვილით მე თქვი რა ხა მივდივარ და უნდა გავიცნო და მაშინვე უთხარი გახსოვს ე? მე ვთქარი ძალიან მინდა მეთქი რა როცურს თქვენი სიმღერა მქონდეს რეპერტუარში და ნუ რაღაცა გამარჯობა, მე ვარ ლიკა დოლიძე, ესე მოვიდა და გამარჯობა ლიკა, მე გიცნობ და იცი რა, აი მინდა თქვენი სიმღერა მქონდეს რეპერტუარში და მართლაც ნუ იმის მერე რა თქმა უნდა და რამდენი დრო გავიდა აი თქვენი გაცნობიდან? ნუ გარკვეულია ესე ალბათ 4 წელი, 3-4 წელია, რაც გავიცანი, ალბათ, რომ როჩ დაბრუნდა, ხო? და ღირდა ამ რომ ესე გვეცადა იმის. აი რა კარგია ცირა, რომ უმეტყვი შეიქ. აი სხვადასხვა ხა ლიკამ კითხვა, რომ თემურიმ გამაცნო თემურის ინიციატივა ეს სიმღერა, რომ ლითაც დღეს მოვედით და
ლოგიკურიც არის, რომ თემური ჩვენთან ერთად არის ახლა პრემიერაზე, უბრალოდ არ შემოგვიერთდა. მაგრამ მანამდე იყო, ჩვენ გვქონდა შემოქმედებითი არაერთი კვეთა, ერთი ხო სიმღერა, მარიკო კვალიაშვილის სიმღერა გავაკეთეთ. ხო, მალხაზი მოვიდა და მალხაზის ინიციატივით ჩემთან სტუდიაში და მითხრა, რომ ლიკასთვის მინდა ესეთი გავაკეთეთ ის პროექტი. შემდეგ ლიკასთან მქონდა შეხება ის, რომ შარშან თქვენს ეთერშიც დავაპრემიერეთ, ვიყავით ერთად მოსული, გაცენდი ქართულ ოთხევ, ამაზე ვიმუშავეთ და ძალიან ისე სხვათაშორის უდიდესი პასუხისმგებლობით მოვეკიდე იმას, რომ ლიკას ემღერა განსაკუთრებული ხა ჩემი შემოქმედებაში რთულია გითხრა, რომ რამე სიმღერა ნაკლებად მიყვარს, რამე მეტად, მაგრამ არის ცოტა ისეთი სპეციფიური მომღერლები, რომლებსაც მეტად ჭირდება შერჩევა, უფრო აი რაღაცა თითქოს გაკეთებული პროდუქტი უნდა შეესაბამებოდეს მის ტემბრს, ხარისხს, ასე შემდეგ. ბევრი რაღაცები, ნუ ბევრი ფაქტორია ეს შემოქმედებით, ეხლა რომ არ დავღალო მსმენელი. ძალიან პასუხისმგებლობით მოვეკიდე ამ თემას და სხვათაშორის ძალიან დიდი ხანი მოვუნდი. იმიტომ რომ შარშან ზაფხულში რო ვთქვი, რომ კი მე გავაკეთებ ლიკასთვის რაღაცას, პრინციპში თებერვალში მქონდა უკვე სიმღერა. მე ნუ ეხა მოგეხსენება, რომ კოვიდმა შეგვიშალა ყველა სახელი, ერთი კლასტერი აღმოჩნდი და რამოდენიმე თვე დავკარგეთ ამაში და საბოლოოდ ნუ მე ისე მოხდა, რომ გაკეთდა შემოქმედებითი საღამო სატელევიზიო და მაშინ ძალიან მოვინდო მე მართლა, ვიფიქრე რომ ამ სიმღერის გარეშე ნამდვილად არ იქნებოდა ეს საღამო და ესე უცბად დავასრულეთ და დღეს უკვე იქიდან ამდენი დრო გავიდა, მაგრამ დღეს უკვე არის რადიო პრემიერა. ეს რაც ტექნიკურ მხარეს შეესაბამება. მეორე, მე მინდა ვთქვა, რომ ლიკა არის უზომოდ კარგი მომღერალი და მუსიკოსი. ბევრი არის კარგი მომღერალი, თუმცა მხოლოდ მომღერა ძალიან მუსიკალურია, ძალიან სპეციფიკური. მე ძალიან მომწონს მისი ტემბრი, ძალიან მომწონს მისი ტემბრი, როცა ჟღერდება მის ხასიათთან ახლოს, მის სიმღერებში. და თითქოს მხოლოდ სიმღერა არ არის, აქ არის ბევრი ამბავის მოყოლა და ბევრი ენერგიის გადმოცემა. ლიკასთვის მეკითხა, იმიტომ რომ ზოგადად ცირა როცა შემსრულებლებისთვის ქმნის სიმღერას, ამა თუ იმ სიმღერას, ყოველთვის აღნიშნავს ხოლმე და ძირითადად ესეც გამოდის, რომ თითქოს მომღერალი ამბობს თავის სათქმელს, თავის ცხოვრებას ყვება. აი მან მივდიოდი. და ეს ის შემთხვევა არის, იმიტომ რომ მე ამ სიმღერას აკუთხშირად უსმენ ხოლმე და მე მაინტერესებს ეს არის თუ არა შენი სათქმელი და შენთან ახლოს ეს ყველაფერი. სწორად აღნიშნეთ, ცირამ ზუსტად იცის მომღერალს რა უნდა დაუწეროს და როგორ მოარგოს ეს სიმღერა. ნუ აქ ეხა სიტყვებს ვინც მიაქცევს ყურადღებას, მე მგონი ყველა ქალის სათქმელია, დიახ. შეიძლება კონკრეტულად არ იყოს, მაგრამ ყველა ქალის სათქმელი მათ შორის ავტორისაც. ხო, მანდორო მე და ვფიქრობ, რომ რაღაც ძალიან ანუ მანამდე იყო თქვა საუბარი, როგორი სტილის უნდა ყოფილი სიმღერა, რაზე უნდა ყოფილი. მე მქონდა სრულის თავისუფლება ლიკასთან არის. ხო, ცირამ ზუსტად იცის მომღერალს რა უნდა დაუწეროს და ვის როგორ რას განიცდის, ალბათ თვალებში კითხო. აი არანაირი ის არ ქონია, რომ აი ესეთი სიმღერა მინდა ან ისეთი, არაფერი, აბსოლუტურად. და ხშირ შემთხვევაში, როცა ასე ანუ სრულ თავისუფლებაში ვარ, ყოველთვის უფრო როგორ გითხრა, მეტ პასუხისმგებლობას იღებ ადამიანი, იმიტომ რომ არ მქონია მე ჯერ ისეთი მომენტი, რომ მომღერალს მოვასმენინე სიმღერა და არ ეთქვას, რომ ვაიმე, აი ჩემია. იმიტომ რომ ძალიან ბევრს ფიქრობ სანამ იქამდე მივალ და თუ მომღერალი გიადვილებს რაღაც მომენტში, თითქოს უფრო ანუ შენი სურვილით თუ კი მე დაგიწერე რაღაცა, უფრო ნაკლები საფიქრალია ჩემთვის, მაგრამ ეს მეტი პასუხისმგებლობაა და ზუსტად მე ასეთი ემოციებით ძალიან ვიკვებები ხოლმე, იმიტომ რომ როცა ადამიანი ისმენს თავისთვის გაკეთებულს და მერე აი ეს მოდი შენსკენ, იმ წუთში ხვდები რა არის მართალი, რა არის ნამდვილი, რო ადამიანი რო ვაიმე, აი მართლა როგორია და რაღაცა ისეთი ემოცია ქონდა, რომ მივხვდი, რომ ის იყო რაც უნდა ემღერა. ისეთი კომფორტულია ცირასთან მუშაობა, ჩაწეხ გეცოდინება, ხო? ჩემზე ადრე იწერდი ცირასთან სიმღერებს და იმდენად მიყვარს, ანუ თუნდაც შენიშნა, რასაც ქვია, ხო? ყველა მომღერალს ეხა ჩვენ
არავინ არ ვართ ეს ანუ ყველა ღებულობთ რა თქმა უნდა ჯანსაღ კი და ავტორმა ალბათ უკეთიცის როგორ არის ყოველთვის მირჩევნია არა მარტო ცირა სიმღერა ანუ ვის სიმღერას ასწერ ყოველთვის ჩემთვის მე კომფორტულია როდესაც ავტორიც არის ჩაწერის დროს მაგრამ ცირა იმდენად კომფორტულია და ისეთ კომფორტს მიქმნის რომ აი ვერ ძგებულო ხო აი რაღაცა მომენტში რომ აი ეს ესე კი ოღონდ ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის ამას პირადად რომ აი ძალიან კომფორტულად გრძნობ თავს და რა ვიცი ფიქრობ რომ არაერთ სიმღერას სხვათა შორის იმდენად ძალიან მალე გადაღებამდე მოხდა ორი დღით ადრე ამ სიმღერის ჩაწერა და ისე აი უცბად მე მგონი ვერც გაიაზრა ლიკამ რომ სიმღერა უცბად ჩაწერა აი ზერა ხო იმდენად რომ აი ტექსტიც რომ 1 საათი იყო ალბათ მოსული ну максимум 9 ნახევარ მე აუცილებლად უნდა ვთქვა ამ სიმღერას ან ძალიან კარგია რომ ეხლა რადიო პრემიერა შედგა და ჩვენი მსმენელი უფრო კარგად მოისმენს და ანუ გაიგებს ამ სიმღერას თუმცა მე მაქვს ანუ სამომავლო გეგმა ის რომ ამ სიმღერაზე აუცილებლად უნდა გაკეთდეს კლიპი ეს თავიდანე რომ ჩაიწერა უბრალოდ რაღაცა სიტუაციები მოხდა ისე რომ ხან იმას შეგუშალა ხელი ხან ამა მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რა არა მე ძალიან მინდა რომ უახლოს მომავალში იყოს იმიტომ რომ მე არ მაქვს გადაღებული ძალიან ბევრი წელია არაფერი გადამიღია კლიპს რასაც ქვია და არ ვთვლი იმას გათენდი ქართულად და ეს ხო აი ჩემი რაც არის და დავაანონსებ აუცილებლად რომ ამ კლიპის რეჟისორი იქნება ზურა ციციშვილი და მოვიკითხავ დიდი სიყვარულით და რაღაცა აი მინდა რომ ისეთი იყოს რა არ ვიცი აი მე თვითონაც არ ვიცი მე ხთია სიმღერა იმდენად რაღაცნაირია ზურა მოიფიქრებს და რა თქმა უნდა მოიფიქრებს სცენარს ისეც რომელიც თავისთავად მოუხდა კი და აი რა ვიცი მაგ გეგმაში ძალიან ისეთი არ მინდა რომ აუცილებლად იყოს ყველაფერი მინდა გააზრებული და დავაგებული იყოს და რაღაცა წარმოვიდგინო თავისი დრო აქვს თავარია სურვილია ვიდეო კლიპით მე არ ყოფილა რა არ გამოჩენილა რა არსად და რა ვიცი ჩემი ზურიკო მომიფიქრებს რაღაც შენ დარწმუნებული ვარ მიუმართოთ ახლა არ ვიცი გვისმე ეს მოვიკითხოთ დიდი სიყვარულით და მაშინ გავაჟღეროთ ხო სიმღერა გავაჟღეროთ ჩვენთვის ყველასთვის ნამდვილად მე ვფიქრობ ყველა ქალის სათქმელია რა შეიძლება წინ განწყობისთვის ვთქვათ მე ვფიქრობ ნამდვილად არის ყველა ქალის სათქმელი ეს სიმღერა მე თვითონ წეხან ლიკას ვეუბნებოდი რომ გუშინ რო ვაგზავნიდი რადიოში დიდი ხანი პაუზა მქონდა არ მქონდა მოსმენილი ეს სიმღერა და რო ჩავრთე მეოთხარი ძალიან ისე ამეტირამეთქი და მე დავდექი და ვიცინე ჩემს თავზე თქარა რომ რაღაცნაირად არის სიმღერა რომელიც გადის ემოციაზე ზუსტად ეს მინდოდა ზუსტად ის მინდოდა რომ ლიკა ეს კარგი გოგო და ეს მაგარი მომღერალი ჩემ შემოქმედებაში ისე წარმომეჩინა როგორც მე ვხედავდი მის შესაძლებლობებს მის ემოციებს მის თუნდაც მედიატორობას ავტორსა და ხალხს შორის ამის მიტანას და მე ვფიქრობ რომ გამომივიდა მე ვფიქრობ ერთ-ერთი გამორჩეული სიმღერა იქნება ლიკას რეპერტუარში მე მინდა პირველ რიგში გადაგიხადო მადლობა იმიტომ რომ ამ სიმღერას ძალიან ერთგულად შენი მსმენელი მე ვფიქრობ რომ უერთგულეს ამ სიმღერას მოკლედ ბევრჯერ შენს ეთერში ნამდვილად ძალიან სასიხარულო ამდენი წლის შემდეგ ითხოვენ და მინდა მადლობა გადაუხადო შენთან ერთად იმ ადამიანებს ვინც შეიყვარა თავის დროზე ეს სიმღერა ვინც დღემდე მოიტანა ეს სიმღერა შეინახა და დღეს მე ამის სტიმული მომცა რომ რაღაც ახალი ვერსიით მოვსულიყავი და უღრმესი მადლობა მინდა გადავუხადო თქვენს რადიოს და კერძოდ გიორგი მშვენიერაძეს იმ მეგობრობისთვის, იმ პარტნიორობისთვის, იმ კოლეგიალობისთვის და იმ სიყვარულისთვის, რომელიც ყველა მოსვლას მე აქ ხდება და მინდა რომ ამ სიმღერის წინ ბუთხრა ყველა ადამიანს, რომ სიმღერები იქმნება იმ ემოციებზე, რომელსაც ჩვენ ვატარებთ. ეს ემოციები არის ალბათ ჩვენ შემადგენელი ნაწილი, რომელსაც მე გამოცემ სხვადასხვა ფორმით. ჩემი შემოქმედება მთლიანად ეს ემოციებია, სხვადასხვა ხმით ამღერებული. დიდი მადლობა თუკი ვინმე გაიზიარა ეს და გაატარა თავის გულში და სულში და ამ სიმღერასთან დაკავშირებით კიდე მინდა რომ გუთხრა ადამიანებს რომ გაუთხილდეთ ერთმანეთს. იმიტომ რომ სევდა არასდროს არ მიდის, სევდა აგერ 8 წელი გავიდა, ხელახლა ჩავწერე სიმღერა და ისევის ტკივილი მაქვს, ისევის მონატრება მაქვს და ისევის ემოქმედებს ეს სიმღერა ჩემს შიგნით. ასე რომ გაუთხილდეთ ერთმანეთს, სანამ ვართ
მადლობა მცირე სტუმრობისთვის და პრინციპში არც არაფერს აღარ დავამატებ, იმდენად კარგად ლამაზად ჩამოაყალიბე ეს ყველაფერი. დიდი მადლობა რომ მოხვედი და ექსკლუზიური პრემიერა ჩვენს გადაცემაში, როგორც უკვე ცირამ აღნიშნა, სატელევიზიო პრემიერა ძალიან მალე იქნება. ახლა კი მოისმინეთ ჩვენს გადაცემაში და დღევანდელი საღამოდან უკვე შეგიძლიათ მოითხოვთ ახალი ვერსია სიმღერის არ დაგივიწყებ 2021 წლის ვერსია, რომელსაც წარმოადგენს კომპოზიტორ შემსრულებელი ცირა ბზიშვილი, რომელიც იყო დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა, მიყვარხარ და ბევრი წარმატებები.